19.7%, გირჩი 5.6%, კონსერვატორები საქართველოსთვის 3.8%, ძლიერი საქართველო ლელო 3.5%, გახარია 3.4%, ყველა სხვა პარტია 4%. კანდიდატები: ნინო ლაცაბიძე 94.2%, თამარ კეკენაძე გახარია საქართველოსთვის 5.8%. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ეს იყო ტელეკომპანია იმედის დაკვეთით გორბის მიერ ჩატარებული ეგზიტ პოლი. დიდი მადლობა თეა სიჭინავამ გაგვაცნო გორბის ეგზიტ პოლის მონაცემები, რომელსაც კვლავ დაუბრუნდებით. და მას შემდეგ, რაც ეგზიტ პოლის შედეგები ცნობილია, პირდაპირ ეთერში თავთ უკვე ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისს. მართლაშთანბეჭდავია გამარჯობა. გილოცავთ და რა თქმა უნდა, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ და ჩვენს ყველა ამომრჩევას. საერთოდ ქართულ საზოგადოებას, რომელმაც მოახერხა და საბოლოოდ გავსორდით წელში რომ მიტყვენ. ეს არის რეალური შედეგი. ეს არის ის, რასაც იმსახურებს საქართველო. რასაც იმსახურებს ჩვენი ისტორია, რასაც იმსახურებს ჩვენი გენეტიკა. ამით ჩვენ პატივი მიმაგით უკვე ჩვენ წინაპარს. ჩვენ ვართ უნიჭიერესი ერი. რაღაც დროს, რაღაც სიტუაციაში ჩვენ დავიკარგეთ, მაგრამ ჩვენ ვიკრებთ ძალას და ჩვენ აუცილებლად ღირსეულ ადგილს დავიჭერთ მსოფლიოში. ერთ რამეს მინდა გაუსვა ხაზი. თანამედროვე დაპყრობის მეთოდი. გახლავთ აგენტურა. აგენტურის საშუალებით ჩვენზე დიდმა გაცილებით განვითარებულმა ქვეყნებმა და ძალიან ბევრმა დაკარგა სუვერენიტეტი. ვინც ერკვევით პოლიტიკაში, ალბათ მე არ ჩამოვთვლი და არც არის საჭირო თქვათ სენიდან ამაზე საუბარი, მაგრამ ალბათ გეცოდინებათ რომელი ქვეყნები იგულისხმება ამაში. ძალიან ბევრი ქვეყანა მიექანება კატასტროფაში და მიაქანებენ კატასტროფაში საკუთარი ხალხი, საკუთარი საზოგადოების ნაწილი. აი ეს გახლავთ სწორედ თანამედროვე დაპყრობის იარაღი. მხოლოდ ამ მეთოდით ახერხებენ და ყველაზე ცივილიზებული, ყველაზე ძლიერი სახელმწიფოები დააჩოქეს. უნგრევენ ეკონომიკას, უნგრევენ საზოგადოებებს, საშინელი დაპირისპირებებია, აღრევა ერების ერთმანეთში და ესეთი გაუყმართებული ცხოვრება შეუქმნეს. და მინდა ხაზი გაუსვა კიდევ ერთ რამეს. ყველაზე ნიჭიერება ქართველი ერის ჩვენ უკვე ვაჩვენეთ. ერთადერთი სახელმწიფოა, ერთადერთი ქვეყანაა საქართველო, რომელმაც მოახერხა და აგენტურა გაისტუმრა. თქვენ გახსოვთ 2012 წელს 2012 წელს ჩვენ დავძლიეთ ეს უდიდესი ძალა. ყველაზე ბოროტი ძალა, რომელიც ამას უდგა და ვინც ზურგს უმაგრებდა. თავში ყველას გვეგონა, ნუ რა გახდეს ნაციონალური მოძრაობა, არაფერ შუაში არ არის ნაციონალური მოძრაობა. მათ უკან დგას ძალიან დიდი ბოროტი ძალა და ვინც პოლიტიკაში გაცნობიერებულია, ძალიან კარგად იცის, რა ძალები უჭერენ მხარს და რა ხდება დღეს მსოფლიოში. მე არ მინდა რომ კონკრეტიკაზე გადავიდე, დღეს აქ გავჩერდები. უნიჭიერესი ერი ვართ, უნიჭიერესი ხალხი ვართ და ჩვენ ეს დავამტკიცეთ ერთადერთი სახელმწიფო, ვინც მოახერხა დაპყრობილი, გარედან მართული უდიდესი ძალით ჩვენი ერთობით მოახერხეთ და გავისტუმრეთ და ნელ-ნელა ვიბრუნებთ სუვერენიტეტს. დღეს გარწმუნებთ, ვისაც სამშობლო სიყვარული შერჩა მსოფლიოში, საქართველოსი შეიძლება ყველაზე დიდი შური აქვთ. ყველაზე მაგრად გავართ და ვიჭერთ სიტუაციას. ესე უნდა იყოს, მხოლოდ თქვენზე გადის გზა იცოდეთ. მხოლოდ საზოგადოებაზე. აკეთებენ იმას, რომ როგორმე გაგვასულენ, როგორმე გაგვაგიჟონ, როგორმე გამოვიდეთ ისეთი მასა, რომ ხელისუფლება აღარ შევინარჩუნოთ და უკან უკვე დგანან. და დღესაც თუ ადევნე თვალყურს მცდელობა აქვთ, მათ არჩევნები კატასტროფულად წააგეს და ცდილობენ ქუჩიდან რამე გააკეთონ, მაგრამ საბედნიეროდ აქაც ისევ ქართველი ხალხის სიბრძნე და ნახეთ რამდენი არიან. როგორ შეიძლება 80% პარტიას ხარს უჭერდეს და 10,000 კაცმა გადატრიალება მოახდინოს, არ მოუდგენელია. გილოცავთ, ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა ყველა ჩვენ სამომრჩეველს და ჩვენს ქართულ საზოგადოებას.
გილოცავთ ყველას მინდა მოგილოცოთ და ასევე მინდა ყველას მადლობა გადაგიხადოთ რა თქმა უნდა რომ არა ჩვენი ერთადგომა ასეთ შთამბეჭდავი გამარჯვება ვერ შედგებოდა ჩვენ ყველას გვირდებოდით რომ დიდი უპირატესობით მოვიგებდით თუმცა ასეთი ხმამაღალი დაპირებაც მე მგონი გადაჭარბებით შევასრულეთ და ეს ძალიან კარგია იმიტომ რომ ჩვენი ზუსტად ასეთი დამაჯერებელი გამარჯვება ჭირდება იმას რომ ქვეყანა განვითარდეს შეუქცევადად განვითარდეს სტაბილურად ყველა კანდიდატს მინდა მიულოცო უამრავი კანდიდატი იყო ჩართული ამ საარჩევნო პროცესში. პირველ რიგში მინდა მიულოცო ჩვენს მთავარ კანდიდატს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში კახა კალაძეს, რომელმაც მესამედ უკვე მოიპოვა ძალიან შთამბეჭდავი გამარჯვება და ეს ყველაფერი არის იმ უამრავი საქმის დამსახურება, რაც აქვს გაკეთებული კახა კალაძეს. ასევე მინდა თითოეულ ერობის კანდიდატს უკვე არჩეულ მერს მიულოცო არჩევა და დარწმუნებული ვარ რომ მათი ხელმძღვანელობით თითოეული მუნიციპალიტეტი განვითარდება და წინ წავა ძალიან სწრაფი ტემპებით. საკრებულოს წევრებს ყველას მინდა მიულოცო, მინდა მადლობა გადავუხადო განსაკუთრებით ჩვენი შტაბის წევრებს, შტაბის ხელმძღვანელობას, ადგილობრივი შტაბების ხელმძღვანელებს. დაუღალავი შრომის შედეგიც არის ყველაფერთან ერთად ის შედეგი, რომელიც დღეს დადგა და რასთავარია მადლობა ყველაფრისთვის ბატონ ბიძინავიანიშვილს, იმიტომ რომ რაც გვაქვს დღეს ჩვენს ქვეყანას მშვიდობა, წინსვლა, განვითარება ეს ყველაფერი არის ბატონი ბიძინა ივანიშვილის დამსახურება და დღევანდელი გამარჯვებაც არის რა თქმა უნდა ბატონი ბიძინა ივანიშვილის გამარჯვება და მადლობა კიდევ ერთხელ ბატონ ბიძინას ყველაფრისთვის. გილოცავთ და მადლობა კიდევ ერთხელ. ყველას გილოცავთ ამ გამარჯვებას, ერთად გავიმარჯვეთ ყველამ, ვინაიდან კიდევ ერთხელ ქართველი ხალხი დადგა როგორც კლდე. და ეს არის მომენტები, როდესაც ჩვენი ისტორია იქმნება და დღეს კიდევ ერთხელ შეიქმნა დამოუკიდებელი საქართველოს ისტორია. მიუხედავად ყველანაირი ზეწოლისა, მიუხედავად მათ შორის ამ დღეებში ჩვენი ტვინების არევის ცდილობისა, საინფორმაციო თავდასხმისა, შიგნიდან თუ გარედან, ქართველი ხალხი დადგა როგორც სალი კლდე და არ გაატარა არავინ იმ სუვერენიტეტის ზღვარს მიღმა, რომელიც ჩვენმა წინაპრებმა დააწესეს. ამიტომ მადლობა თითოეულ ქართველს, რომელიც დღეს წავიდა არჩევნებზე, მისცა ხმა და იყო მონაწილე დემოკრატიული პროცესისა, რომელსაც ქვია ძალაუფლების მანდატის გადაცემა რჩეულებისთვის. და მინდა მიულოცო უპირველეს ყოვლისა კახა კალაძეს. მართლაც მნიშვნელოვანი მიღწევა არის, რომ ის შედეგი, რომელიც ჩვენ თბილისში ვაჩვენეთ და მნიშვნელოვანი შედეგია, რომელიც მთლიან საქართველოში ვაჩვენებ და ვაჩვენეთ 63 დანარჩენ მერს მინდა მიულოცო ეს გამარჯვება, ვიცი რა შრომა დევს ამ გამარჯვებაში, ვიცი როგორი მხარდაჭერა დევს ამ გამარჯვებაში და ეს არის ჩვენი ერთობლივი გამარჯვება, რომელიც ხალხთან ერთად მოვიპოვეთ. რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილი, რომელიც ამ დიდი გამარჯვების სულის ჩამდგმელი და იდეის გამსაზღვრელი არის. ეს სალი კლდე, ამას სჭირდება გამაგრება და მთავარი ადამიანი, ვინც ჩვენ გვაერთიანებს და გვამაგრებს, არის ბიძინა ივანიშვილი და მადლობა იმ დიდი გამარჯვებებისთვის, რომელსაც ქართველი ხალხი ხედავს უკვე მერამდენე არჩევნებია. ქართველი ხალხი ვერ დამარცხდება ვერასდროს, სანამ ჩვენ მამულს, ჩვენ სენას, ჩვენ სარწმუნოებას ვატარებთ ჩვენ გულში და სანამ ვიდგებით სალი კლდესავით ჩვენი დამოუკიდებლობის დასაცავად. მადლობა და გილოცავთ ყველას. მოგესალმებით, ჩემო თანამებრძოლებო. მივესალმებით თბილისელებს. გილოცავთ ყველას ამ შესანიშნავ გამარჯვებას, ულოცავ სრულიად საქართველოს. კიდევ ერთი პასუხი ღირსეული ქართველების იმ უსამშობლო აგენტურის წარმომადგენლების მიმართ. მშვიდობა საქართველოს, მეტი სიკეთე თბილისს. ჩემო მეგობრებო, ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ თუ რამდენად მნიშვნელოვანია მშვიდობა. იმის გათვალისწინებით თუ რა ხდება მსოფლიოში, რა გამოწვევებია, რა პოლიტიკური ინტერესებია. და მე მგონი ყველა ხვდებით, შემთხვევითი არ არის ის, რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება და მარტივი არ არის. უამრავი შეურაცხყოფა, უამრავი ცილისწამება, უამრავი მუქარა, მაგრამ ჩვენი მტკიცე პოლიტიკით რა თქმა უნდა ვიცავთ ქვეყნის ინტერესს. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ადამიანური მადლიერება გამოვხატო. მე ვამაყობ იმით, რომ ვარ ბატონი ბიძინა ივანიშვილის თანამებრძოლი. მინდა მადლიერება გამოვხატო ამ ადამიანის მიმართ. იმიტომ რომ დღეს ჩვენს ქვეყანაში რომ სუფევს მშვიდობა, მისი გამჭრიახობით, მისი მტკიცე ხასიათით, მისი დამოკიდებულებით
გვაქვს გრძელვადიანი მშვიდობა და იმ პოლიტიკით, რომელსაც მისი ხელმძღვანელობით ვახორციელებთ. მე მინდა მადლობა გადაუხადო პრემიერ-მინისტრს, ჩემს მეგობარს, ირაკლი კობახიძეს, ხარდაჭერისთვის, თანადგომისთვის. ჩვენი სიძლიერე ზუსტად მდგომარეობს იმაში, რომ ვართ ერთად, ვართ ერთი დიდი ოჯახი. მინდა მადლობა გადაუხადო პარლამენტის თავმჯდომარეს, შალვა პაპუაშვილს. მადლობა მინდა გადაუხადო თბილისის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელს, ლევან მაჭავარიანს. განსაკუთრებული მადლობა თქვენ, ჩემს თანამებრძოლებს, ჩვენს მხარდამჭერებს. ზუსტად თქვენი თანადგომით, თქვენი მხარდაჭერით ჩვენ შევძელით ძალიან მნიშვნელოვანი გამარჯვების მოპოვება. და რა თქმა უნდა, ხვალიდან ვიწყებთ იმ პროექტების განხორციელებას, რომელიც ქალაქისთვის ერთობ მნიშვნელოვანია. ერთადერთი გუნდი ვართ, ვისაც რეალური ხედვა ჰქონდა მთელი კამპანიის განმავლობაში, ვინც საუბრობდით კონკრეტულ პროექტებზე, გასაკეთებელ საქმეებზე, გამოწვევებზე, პრობლემებზე. არ მოგვრიდებია თუნდაც გვესაუბრა თუ რა პრობლემებია დედაქალაქში. და ზუსტად ვიცით, რა ჭირდება თბილისს, რა უნდა გაკეთდეს, როგორი უნდა იყოს 4 წლის შემდეგ. და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვერდში დაგვიდექით, ხარი დაგვიჭირეთ და მე გპირდებით, როგორც დედაქალაქის მერი, რომ ამ პატივისცემას, ამ სიყვარულს დავაბრუნებ გაკეთებული საქმეებით. დავაბრუნებ ძალიან მაგარი პროექტებით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქისთვის. წარმატებები და გამარჯვებები ჩვენს ქვეყანას. თბილისს გაუმარჯოს, ჩვენს გამარჯვებას გაუმარჯოს. ღმერთი იყოს სრულიად საქართველოს ფარველი. მადლობა კიდევ ერთხელ.